Sopel Swillis, she did Miss Olezo, dan horses dabbed with my smiths. As a sopel is amtris with some zadebassit reps. Ezo she dad muljork or the zogisujuhis, so gets past all his horse some zadebs. Amboben processes sacamout from a devadia. Approve me, a toja regime, what patara patara city regime. Патара начали бату чрита магида зевать ход. Царьян карги кердзия. Ну этот из давно. Мемку дробит кад могу ца. Бабу ца кетебда. Мамец. Мери чеми шулика кетебс. Я делаю. После меня сим будет делать. Შეიძლება ითქვას, რომ წლის ამ სეზონზე სომხური კულინარიის ნაწილი სუჯუხი და ბასტურმა ხვილისის სავიზიტო ბარათია. Მათ ზოგი ოჯახისთვის, ზოგიც რუსეთსა და სომხეთში მცხოვრები ახლობლებისთვის გასაგზავნად, ზოგიც გასაყიდათ ამზადებს. ზეზე გასაშრობად გამოფენილ ხორცსაც თითქმის ყველა სახლის აივანზე შეხვდებით. Ბასტურმა სუჯუხი, всё, всё. Сухвела. Да, ехла, айхвано, москопши. Суджухиса да бастурмис мосамзадеблат саукетесо харисхис хорца да санелеблебс иқенебен. Суджухи умат гамоқванили цехуя. Гатаребул да санелеблебит шезавебул хорц цилас ар гасуртавебул нацлавебши тенян да мзези ашробен. Санелеблебит шезавеба да шемдег мзес чирдеба бастурмис хорцац. Кердзе бирбили ром иқос хорци каргад онда дайбегвос. Გამზადებული ხორცი მარილიან წყალში უნდა ჩავდოთ და მთელი ერთი დღის განმავლობაში გავაჩეროთ. Მერე ჯერ მზეზე გავაშრობთ, მერე რამდენიმე დღე ზედიზედ, კარგად უნდა დაიბეგვოს. Მერე ისევ მზეზე გავკიდებთ. Суджухиса და ბასტურის მზადები ზამთართანეთაც ხვილისში საახალწლო განწყობა შედის. Აქამ კერძების გარეშე სუფრა ვერ წარმოუდგენიათ, ისევე როგორც მაგალითად ჩურჩხელის. Ხვილისის ეზოებში ჩურჩხელისთვის მომზადებული კაკლისაცმებიც არაა ძნელი საპოვნელი. Sem banka stekanis mukas, sem stekanis shakari, yerti banka yes tutis surubi. Схвилиси ახალციხიდან 5 კილომეტრის მოშორებით მდებარეობს. სოფელში დაახლოებით 300 ოჯახი ცხოვრობს. ქართული სომხური დასახლება თავს მიწათმოქმედებით ირჩენს. ახლა როცა მოსავალი უკვე დააბინავეს, შერეული სოფლის შერეული მეზობლები თავს ქვეყნის ამბების მიმოხილვით იქცევენ და საახალწლოდ ემზადებიან. Აკიციან რომ ახალ წელს ქართულ მეზობლებს სუჯუხს სომეხი მეზობლები უწილადებენ. Სამაგიეროდ ქართული მეზობლები სომხეთსა და რუსეთში წასულების დაბრუნებამდე მათ სახლებს მიაყურადებენ. Схვილში მრავალწლიანმა თანაცხოვრებამ ერთაშორის გაუცხოება დიდი ხნის წინ გააქრო.